Samedomerte, scolași premier ministru Manika Gilaurma da განათლებისა და მეცნიერების ministrema Dimitri Shashkinma sasadilo gaxnes. Tanametrove standardis sasadilo prezidentis inițierebuli usaprtxo da jansaghis skolis proiektis parlebshi moiqo. Samedomerte, scolași sasadilo tanametrove tehnikit kompania Google Mogulma uzronelqo. Sasadilotis argeblova mosavlebs mkholot plastikuri barati cheuzriat. Da o privat bankva qvela madgans barati upaso daumzada. Oda scolași realot ai remot de ba, sa sa diloebi, garda ambisa, uric de ba, bașu sa sa diloebi, rot, reot, nahdi puli, agarari, sa ciro, imisat, ciro, bașu mai echi de sacoebi, modiana, ai sa ti pufeti aris, apscole, ci amahali de ismihedita, real rot, si di ciamen, ai ambarat ismihedita, nu, si au zis, cola pelicin, ambarat. 15 octombrie, pilis în școala sa geros scola, gada un an de angajare, gada sa rezale, nu știu, nu s-a trecut concepții, școli sunt s-a trecut concepții din ramul din mere, rodisat bausul care are knebăgibe și pumida, is producție hridis, sa cum se hridis, s-a trecut barat. Și obdă să cneba imis garantie, roi să bauș, plus rodisat sa zios, bauș, are pe disa smels, am cigareț, dar real rot, e pe disa smels. Meurim crev, adzale mișnulovane, scharis controlis martul în gaul din are, anul ce obdă să am și să zile globa e fără, ga controlul s-a scans bauși, anul car productor scans bauși. 2010 წლის აპრილში იაპონელი და ქართველი ფიზიკოსების თანამშრომლობის მიზნით იაპონიის მაღალი ენერგიების ამაჩქარებლის კვლევით ორგანიზაციას კეკი და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შორის ურთიერთგაგების მემორანდუმი გაფორმდა, რის თაობაზეც განათლებისა და მეცნიერების მინისტრ დიმიტრი შაშკინისა და საქართველოში იაპონიის ელჩის შეხვედრა გაიმართა. მინისტრსა და ელჩს შორის სამუშაო შეხვედრაზე განხილული იქნა ქართველი მეცნიერების, ინჟინერებისა და სტუდენტების კეკის მიმდინარე და სამომავლო კვლევებში მონაწილეობისთვის ხელშეწყობა. შეხვედრაზე მიღწეული იქნა შეთანხმება, რის მიხედვით მოხდება ორ ქვეყანას შორის აკადემიური პერსონალის მეცნიერ თანამშრომლებისა და სტუდენტების გასვლა. Ჩვენ დღეს ვაწერთ მემორანდუმს იაპონიის მხარესთან, ეს არის პროტონული ამაჩქარებლის კვლევითი ცენტრი, რომელშიც გაერთიანებული არის წამყვანი უნივერსიტეტები იაპონიის, ისეთი როგორც არის კიოტოს უნივერსიტეტი, კეკის, ტოჰოკუს, ძლავრი ცენტრები იაპონიის. Დღეს ბატონმა მინისტრმა ბრძანა, რომ ძალიან სერიოზული პერსპექტივა იქნება ერთობლივი ტექნოპარკის გაკეთების საქართველოში, ჩვენ ბაზაზე და ამ ცენტრის ბაზაზე. ეს ხელშეკრულება არის გაფორმებული ყველაზე მსხვილ სამეცნიერო ცენტრთან იაპონიაში, ჯეი პარკთან, რომლის წლიური ბიუჯეტი არის 20 მილიარდი დოლარი. და ამ ხელშეკრულების შეთანხმების პარაგრაფში ყველა საქართველოში მოღვაწე მეცნიერს ეძლევა უნიკალური შესაძლებლობა გამოიყენოს ეს ბაზა, ჯეი პარკის ბაზა, გამოიყენოს ის რესურსები, რომელიც არის იაპონიაში, ჩაერთოს კვლევებში და ერთობრივად მიიღოს ყველა იმ პროექტში მონაწილეობა, რომელიც ახორციელდება იაპონიაში ჯეი პარკის მეშვეობით. ეს არის პირველი ნაბიჯი, რათა დავიწყოთ თანამშრომლობის განვითარება მეცნიერების რიგ სფეროში. რამდენადაც მე ვიცი, სამომავლო დაიდება შეთანხმება უნივერსიტეტებს შორის და თუ ეს მოხდება, უფრო მეტ სტუდენტს მიეცემა იაპონიაში გამგზავრების შესაძლებლობა. ბედნიერი ვარ, რომ პირველი ნაბიჯი ასეთი დიდი წარმატებით დასრულდა და ვიმედოვნებთ, რომ თანამშრომლობას მომავალშიც გავაგრძელებთ.